თეთრი შორტი კი დავით საყვარელიძე ფონიჭალა. მეორე რაუნდი. Thank you.
დაბალდა შეფერა საჯერ შეაფასო. გაიმარჯვა და ტურნირის ჩემპიონი გახდა დავით საკარელიძე. გოლიჯანა ისა გვერდით იმ საჯი ორივე რაუნდი ჩემსაც აგებამ ისა და ეგრე არ არის ძმაო. რინგზე სალეხ გოჯაევი მარნეული რინგის წითელ კუთხეში, რინგის ლურ კუთხეში ნიკა აბაშიძე გომიჯალა. მაიკა გაიხადე, მაიკა, მაიკა აბარა ლეხე და ვაკაი ნაჭამი. რიგის ლუკუხეში ნიკა აბაშიძე გომიჯალა. პირველი რაუნდი
Na chance, técnico de nocaute, ganha mais da turnir de campeão de garta, Mazuta, Pomichara. Cada foto lembra o técnico do nocaute, Gai Marjó, Levanquer Lianna, da Garda Turnir Champion, Gente Fui Pela Desrapi, técnico do nocaute. Riki Cita Kutreshi, Eta Gvalieni, Riki Smut Kutreshi, Diorgi Koshuani, Pomichala, primeiro round. Vai,
Zeige!
მიიღე და აია კიდე წავიდა კიდე მიხევი კანცოვკა კანცოვკა წავიდა კანცოვკა მიდი მიხევი კიდე მიხევი არ მოეშვა დავაი მიდი დაიმარ ფაქტორები ჩემპიონი გახდა ნიკა სერგიანი ფონიჩა ჩული მარცხენა აბერკოტი Аберкоди. Стоп. Дата за первый раунд. Первый раунд. ხელი და მერე დააყოლე ფეხი. ჰაი!
ვიცი შედი, ვიცი შედი. აი ეგრე კიდე შეუტიე ხე. სახეში და მერე ვიცი. დავი კანცოვკა წავიდა. კანცოვკა წავიდა ლუკა. ჩახუტების დრო არაა, კანცოვკა. კანცოვკა დარტყმები, მიდი კანცოვკა. გაიმარჯვა ტურნირი ჩემპიონი გახდა ლუკა მეგრელი, გოლიჯარა. გოლიჯარას გაუმარ? ჩავს! გაუმარ? ჩავს! გაუმარ? ჩავს! და შვიდი პირველი ადგილი მელოდებით გიორგი ჩხუბს. ვიდეო წაშსა. Okay.
კიდე. რო იღებ ფერმანდო მე ჩამოვიდა. გაიმარჯვა ივანო მაჰამადოვ.